ადრე რამე თუ ამტკივდებოდა, შევიდოდი ხოლმე მეზობელ ამარასთან და ის მაძლევდა რაღაც წამლებს. მეც ასე ვსვამდი. ერთხელ თავი მტკიოდა საშილად. შევდივარ ამარასთან, რას ვხედავ? რაღაც თავისი არჩეული წამალი დაულევია და მოწამლულა საწყალი. ამის მერე ექიმის რჩევის გარეშე არც ერთ წამალს აღარ მიიღებ. ექიმის რჩევის გარეშე მიღებული წამალი შეიძლება სასიკვდილო აღმოჩნდეს.